ძალიან უცნაურ განცხადებებს აკეთებს ბატონი მეჭეაური და არა მხოლოდ ის, არამედ მისი თანაპარტიელები, თანაფრაქციელებიც. პირველი შემთხვევა არ არის, როცა მეჭეაური გამოდის საქართველოს ხელისუფლების მიერ დეკლარირებული კურსის წინააღმდეგ. ბატონმა მეჭეაურმა ხისიერად დაუჭირა მხარი რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრ ლავროვს, რომელმაც რესპუბლიკელი პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი გააკრიტიკა რამდენიმე დღის წინ. მეჭეაური ოპერატიულად გამოეხმაურა ლავროვს და რესპუბლიკელი თავდაცვის მინისტრი სამხედრო ცნებისთვის, რომელშიც ამერიკელებიც მონაწილეობენ, ძალიან მკვახეთ, კაფიოთ და სახიფათოდ გააკრიტიკა ბრავი დაზდომას ამერიკელებთან ერთად მოწყობილ პროვოკაციაში, რომელსაც რუსეთის გაღიზიანება შეიძლება მოხვეს. მეჭეაური პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ანტირესპუბლიკურ განცხადებებს აკეთებს და საგარეო კურსის საწინააღმდეგო განცხადებებს აკეთებს. ფაზის შემთხვევაც შეგვიძლია გავიხსენოთ. ჯაჭვიანმა დღეს ღია მხარი დაუჭირა მეჭეაურს. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი დუმს რამდენიმე დღეა, მიუხედავად იმისა, რომ ინფორმირებულია რა შეტევა მიმდინარეობს საქართველოს საგარეო კურსზე. პირველი ვიცე-სპიკერი მაანა კობახიძე, ადამიანის უფლების კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია, ანუ პარტია ქართული ოცნების ლიდერები, წამყვანი ფიგურები ამბობენ, რომ ეს მეჭეაურის აზრია და მეჭეაურს ისინი არ ემიჯნებიან და მკვეთრად პასუხს არ თხოვენ. ამას მიხვდა ისევე, როგორც გოგი თოფაძის შემთხვევაში, ამჟამადაც დაანონსებული ლიდერი, სამომავლო ლიდერი გახდება თუ არა და ვისი ლიდერი გახდება, ლიდერი იქნება თუ მძევალი პრინციპში რეტროგრადული შემადგენლობის ქართული ოცნებისა, ეს რამდენიმე დღეში გამოჩნდება. მეგულისხმობ გიორგი კვირიკაშვილს, როდესაც თოფაძემ შეუტია თავდაცვის მინისტრი და შელს დაიცვა საკუთარი რესპუბლიკელი მინისტრი ჯერ, მაგრამ მერე საყვედური უთხრა კვირიკაშვილმა. როდესაც რამდენიმე დღის დუმილის შემდეგ რესპუბლიკელმა მინისტრმა ზაქარიაშვილმა გუშინ საღამოს თქვა, რომ მას მეჭეაურის განცხადება კი არ აკვირვებს, მას პარტია ქართული ოცნების დუმილი აკვირვებს, დღეს გამოეხმაურა ამ თემას პრემიერი კვირიკაშვილი და თქვა, რომ მეჭეაურის ხაზი კი არ არის ქართული ოცნების ხაზი, ეს გასაგებია, მაგრამ მას ძალიან აკვირვებს და არ მოწონს მისი რესპუბლიკელი მინისტრის პაატა ზაქარიაშვილის ეს განცხადება და რაშვაშია მთავრობის კრიტიკა. მთავრობა არ უხსენებია ზაქარიაშვილს, ყველა უნდა ვიყოთ პოლიტიკურად კორექტული, მათ შორის ისინიც, ვისაც შესაძლოა შესაბამისი და საკმარისი პოლიტიკური გამოცდილება აკლია. რესპუბლიკელმა მინისტრმა პაატა ზაქარიაშვილმა გააკრიტიკა ძალიან მოზომილად და პაატა ცნობილია ჩვენში მისი განსაკუთრებული სიფრთხილით პარტია ქართული ოცნება და თქვა, რომ დუმს, რატომ დუმს ქართული ოცნება. კვირიკაშვილს თუ იმის სურვილი აქვს და იმედი მაქვს აქვს, რომ განაახლოს ქართული ოცნება, ფიქრობ შესაძლებლობა ამისი როგორ ჩანს არ აქვს, ის კი არ უნდა ეფარებოდეს ან ფორმალურად ემიჯნებოდეს მეჭეაურს. მეჭეაური გარიცხული უნდა იყოს პარტია ქართული ოცნებიდან, თუ აპირებს კვირიკაშვილი ქართული ოცნების განახლებას. თოფაძე კოალიციიდან გარიცხული უნდა ყოფილიყო საქართველოს ევროატლანტიკურ კურსზე შეტევის, სტალინისტობის დემონსტრირებით, კანონის დარღვევებით, გარიცხული უნდა იყოს კოალიციიდან და არა ხელგადასმული. მე მინდა მემართო ასევე ბიძინა ივანიშვილს, როგორც მეჭეაური, ისე თოფაძე. აცხადებენ, რომ ისინი არიან ივანიშვილის მეგობრები. საზოგადოებაში სულ უფრო და უფრო ფეხს იკიდებს პოზიცია, რომ ისინი ბიძინა ივანიშვილის პოზიციებს აშღერებენ. ბიძინა ივანიშვილის დამოკიდებულება ნატოს მიმართ ამჟამად როგორია, ამაზე მე ვფიქრობ ქართულ საზოგადოებას ძალიან კაფიო, ხისიერი პასუხი უნდა გასცეს ბიძინა ივანიშვილმა, რომ არ მიეცეს პროვოკაციების თუ სპეკულაციების შესაძლებლობა მის მიერ ხელდასმულ, მისი პატრონაჟით მოყოჩაღებულ თოფაძეს თუ მეჭეაურს. ახლა ეს პატრონაჟი რო არის, ეს არც ერთ მხარეს დაუმალავს და არც მეორე მხარეს. სანამ გახდებოდა საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე, მეჭეაური ერთი უწინარი დეპუტატი იყო, მისი ხმა ასად არის მოდა არც ამოწვევის პარლამენტში და არც მაინდამაინც სხვა მოწვევის პარლამენტებში, სადაც ის ყოფილა. ასე რომ
პრემიერ კვირიკაშვილს რესპუბლიკელები მიმართავთ სურვილით, რომ მეჭიაურები, ჯაჭვლიანები და ასე შემდეგ საკუთარი პარტიის რიგებიდან გაათავისუფლოს და ნუ იქნება მათი მძევალი. მიუმართავ ყოფილ პრემიერს, კოალიციის დამფუძნებელს, პარტია ქართული ოცნების დამფუძნებელს და რეალურ მთავარ ორიენტირს, ბიზინა ივანიშვილს, სასწრაფოდ და მკაფიოდ გამოხატოს მისი პოზიცია ნატოსთან მიმართებაში. ყოველთვის მას ჰქონდა პოზიცია, რომ ჩვენ ევროკავშირის წინა და ნატოც მეჭიაური და თოფაძე ქართულ საზოგადოებას ეუბნებიან, თვალს უკრავენ, რომ ჩვენ პრინციპში ნატო რო არ გვინდა, ეს მარტო ჩვენი აზრი არ არის, ამიტომ ივანიშვილმა საკუთარი რეპუტაცია უნდა დაიცვას ამ თვალსაჩინო. და ბოლოს, ნებისმიერი ქართველი პოლიტიკოსი, ყოფილი პოლიტიკოსი, საზოგადო მოღვაწე თუ მოღვაწეობის პრეტენზიის მქონე ადამიანი, რომელიც თვლის, რომ შენგენი კი და ნატო არა, არის პოლიტიკურად უმწიფარი და მას არ ესმის, რომ უსაფრთხოების გარეშე არ არის ევროპული კეთილდღეობა. ნატოს, ამერიკის მხარდაჭერის და მათ მიერ უზრუნველყოფილი მოსაპოვებელი, გასაძლიერებელი, გასაღრმავებელი წვრთნებითაც, ნატოში ინტეგრაციის პროცესითაც, უსაფრთხოების ტენდენციების გაძლიერების გარეშე შეუძლებელია ევროპული კეთილდღეობის მიღწევა.